დაიწყო მცირემიწიან ფერმერთა საგაზაფხულო სამუშაოების ხელშეწყობის პროექტი, რომლის მოსარგებლები არიან ფერმერები, რომელთა საკუთრებაში, სარგებლობაში ან ფაქტობრივ მფლობელობაში არსებული ერთწლიანი კულტურებისათვის განკუთვნილი სახნავი მიწის ჯამური ფართობი არ აღემატება 1.25 ჰექტარს. აღნიშნული პროექტის ფარგლებში ბოლნისის მუნიციპალიტეტში უკვე დაიწყო ხნის ბარათების გაცემა და ჯამში 7932 ცალი ბარათი დარიგდება. ხნის ბარათი გამოიყენება ერთწლიანი კულტურებისათვის განკუთვნილი მიწის ნაკვეთებზე ხნის სამუშაობისთვის. მისი აღებისთანავე მოსარგებლეს შეუძლია მიმართოს მექანიზაციის ცენტრებს. პროექტის ფარგლებში მოსარგებლეები მიიღებენ სუბსიდიას სასოფლო-სამეურნეო ბარათების, ეს არის ხნის ბარათები, ან აგრობარათებზე დარიცხული ფულების მიხედვით. ფერმერები, რომლებსაც გააჩნიათ 0.25 მიწის ნაკვეთები, რა თქმა უნდა სახნავი, ისინი მიიღებენ აგრობარათს, რომელზეც დარიცხული იქნება 50 ქულა, 1 ქულა უდრის 1 ლარს. 1.25 მიწის ფართობების მფლობელი ბენეფიციარები მიიღებენ სახნავ სასოფლო-სამეურნეო ბარათებს. 1 ჰექტარი განგარიშებული არის 140 ლარის ოდენობით. მაგრამ მაინც არის და კიდევ უფრო უკეთესი. ბოლნისის მუნიციპალიტეტში სულ საგაზაფხულო სამუშაოების ხელშეწყობის პროექტის ბენეფიციარი 16300 ადამიანია, როგორც ხნის, ასევე აგრობარათის მოსარგებლეები. სოფლის მეურნეობის ბოლნისის საკონსულტაციო საინფორმაციო ცენტრის ინფორმაციით, უახლოეს პერიოდში გააქტიურდება აგრობარათებიც. 20 უკვე არის მე ეს